ბოდიში დაკეტილები ვართ 4-ზე ვიღებით. ანუ ახლა არ მუშაობთ? არა. საფურლე დამჭა, მინდო და მეკითხა ერთ ნაჭერს ხომ ვერ მომცემდით. მინდი პატარა მოუმზადე, მართლა? ორი ნერვიულებ, რა ქვია? კრისი. ეს შენი პიცერია? ხო. თქვი რომ 4-ზე იხსნებით? ბევრ პიცას აკეთებთ? ერთ ჩემს მეგობარს რაღაც წვეულება აქვს. მხოლოდ ერთი ნაჭერი მინდა. პიცის გამოცხობა არა საჭირო მეგობარო. პატარა პიცას გამოგიცხოთ, როგორი გიყვარს, მართლა? ხო, უბრალოდ პეპერონი. საკმარისი იქნება, დიდი მადლობა. მეგობართან დარეკვას ვცდილობ, 12-ის ნახევრისთვის უნდა წაიღოთ. პიცას უფასოდ რატომ მაძლევთ? რატომაც არა, მადლობა. მაინც აკვართ მეგობარო. რამდენი პიცა უნდა წაიღო? 15 თუ 20. მოამზადეთ? ხო, საშუალოდ $30 იღებს. წუხარ ძმაო, არ ვიცი რატომ, შენი ბრალია? ჩემი ბრალი იყო. ანუ ამბობ რომ ესენი ყველა შენთვისაა? ყველა ეგ პიცა ჩემთვისაა. ხუმრობ? სტუდენტებს დაბურიგებთ და თქვენთვის სურპრიზი მაქვს. იმიტომ რომ ჩემი მარკეტილები ხართ, $1000 ნაღდიფულით. არ არსებობს. $1000 ქეშით? არა. იმიტომ რომ ბევრს შრომობ და ჩემთვის პიცას აცხობდით. მომისმინე მეგობარო, ეს რა არის? $1000 არ შემიძლია. გვინდა შენს პიცერიას დავეხმაროთ, ვიცი რომ თული დღეები გქონდათ. მართლა ვერ მევიღებ. სხვა ხალხია, ვისაც უფრო მეტად ჭირდება და პიცაზეც არი დარდო. მინდა ოჯახს მისცე, რომელსაც უფრო ჭირდება. სერიოზულად ამბობ, 100%-ით. მთელი ფული, მთელი ფული. ცხოვრებაში ბევრი შეცდომა დამიშვია, ნეტა უკან დაბრუნება შემეძლოს. ხალხო, უფასო პიცა გინდათ? გინდა. მანდ რა წერია?